COVID ვითარების შეფასება, ზესტაფონის ინფრასტრუქტურა, კომენტარები ვანდალურ ფაქტებზე, წყალმომარაგების საკითხი, უახლოესი პერიოდის პროექტები. Ეს არის თემები, რაზეც პოლიტიკურ ток-შოუს თავისუფალი სექტორის წამყვანის კითხვებს ზესტაფონის მერმა ვცლად უპასუხა. Მან ასევე განმარტებები გააკეთა აღმაშენებელზე საგზაო მშენებლობის გაჭიანურებასთან დაკავშირებითაც. Მადლობა ჩვენს ზესტაფონებს და ბოდიში ჩემგან, რომ იმ 9 თვის განმავლობაში უკვე მეათე თვე არის დაწილი, რომ გქონდათ აღმაშენებლის ქუჩაზე, ჯანტურიას ქუჩაზე და კვალიტის დასახლებაში შეფერხება. Მაგრამ მე მინდა ხაზღაცვით აღნიშნო, რომ არ დაწყებულიყო ესეთი ძირეული შეცვლა იმ კომუნიკაციების, რაც ათწლეულები არ შეცვლა აღმაშენებლის ქუჩაზე, ეს იქნებოდა 2-3 წელიწადში ისევ გადასათხრელი. ამიტომ მე სრული პასუხისმგებლობით მინდა ვთქვა, რომ გაკეთდა საუკუნოვანი პროექტი, რომელსაც ხელისხლება მიწისქვეშა კომუნიკაციებს აღარ დაჭირდება და ეს გაკეთდა თითეული ჩვენი მოქალაქისთვის, თითეული ზესტაფონისთვის, თუ ჩამოსული სტუმრისათვის და ასე რომ სულ რამოდენიმე თვეში განახლებული ფასადების მიმართულებით თუ განახლებული სკვერების თუ ასე შემდეგ მიიღებს ჩვენი ზესტაფონი და ეს მაძლევდა ამ თამამ გადაწყვეტილებებს პირდაპირ ვიტყვი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მიშლიდა, რომ იმ კომუნიკაციის გადათხრა გამოიწვევდა მოსახლეობის უკმაყოფილებას, იმიტომ რომ 9 თვიანი პროექტი ვიცით ჩვენ, რომ სხვადასხვა პერიოდი უწევს, ეს იყო როგორ ზამთარი, ესე გაზაფხული და ეხა ზაფხული, გამოიწვევდა ხალხის უკმაყოფილებას, მაგრამ მე მზად ვიყავი ამისთვის, რომ ზესტაფონს კონოდა ესეთი გაკეთებული, სრულფასოვნად გაკეთებული ინფრასტრუქტურა, რაც აღმაშენებლის ქუჩას უკვე 10 წლეულები აწუხებდა.